გამარჯობათ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით Green Decor-ში და თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით გითხარით, რატომ გადაწყვიტეთ, რომ დაგეწყოთ ეს ყველაფერი, რა იყო თქვენი მიზეზი ან სურვილი, რის გამოც დაიწყეთ, მიზანი? მოგესალმებით, მე ვარ ნიკოლოზ დოლიძე, 32 წლის. ეს საქმიანობა დავიწყე სადღაც 10 წლის უკან. ვაკეთებდი ეზოს დიზაინებს, დღემდეც ვაკეთებ და ერთ-ერთ ეზოში ვნახე ესეთი განსხვავებული მცენარე, სუკულენტი. დამაინტერესა, გამოვიწერე, ასე ვთქვათ, გამომიგზავნეს ერთი ძირი. დავდგი სახლში და ისეთი ფერები იცვალა სეზონების მიხედვით, რომ ანუ დამაინტერესა. მერე გამრავლების პროცესი მაინტერესებდა, ვერაფერი ვერ გავიგე თავიდან, მოვიძე, მაგრამ მერე შემდეგ ერთი ფოთოლი მოძვრა სუკულენტს. განახებთ თქვენც. ეს ფოთოლი დაეცა ქოთანში და გაიკეთა შვილი. ამის შემდეგ დამაინტერესა, მოვიძიე სად იყო ეს ჯიშები, ძირითადად ეს ჯიშები უმრავლესობა აქვს ჩინეთს, პორტუგალიას, ამერიკას და ჩამოვიტანე ნელ-ნელა ეს ყველა სახეობი და შემდეგ უკვე დავიწყე გამრავლება ამ ყველაფრის. ესე ჩამითრია, რომ უკვე ყოველდღიური ცხოვრების წესად მექცა სუკულენტებთან ურთიერთობა. ნამდვილად შეუძლებელია ხედავდი ამ სილამაზეს და არ გინდოდეს ყოველდღე ამასთან ურთიერთობა. კი, ნამდვილად ძალიან კარგი. გამსჯებს ძალიან.